სალამი მეგობრებო, 20 მარტი არის, დილის 5 საათი. მე და ჩემი მეგობრები, მათ შორის ჩემი ძმა მივდივართ კონკრეტულ ქვეყანაში, კონკრეტული მისიით. ჩვენთან ერთად იქნება როინ ფუტკარაძე, როინ გამარჯობა. სალამ. როინამ უკვე მოახერხა ის რომ ჩამოვიდა, ბარგი ჩაალაგა, ყავა გაამზადა. რა ვიზღა დაგვრჩენია წავიდეთ. დანარჩენს უკვე გზაში გეტყვით, სად მივდივარ, რატომ მივდივარ და ხო რა მისია გვაკიცრია რა. მისია რიდი გაქვს. ამიტომ წავედით. მივდივართ სომხეთში, სადაც საქართველოს ნაკრები დაუპირისპირდება სომხეთის ეროვნულ ნაკრებს. ზოგადად ჩვენ დაპირისპირება, ვინც არიცით ერთა ლიგის B დივიზიონში დარჩენა საკითხი წდება ჩვენთვის და პირველ თამაში არ ყავს ხვიჩა კვარაცხელია და ურამ კაშია რა. 11-ეული ხა ვისაც დააყენებს, ჩემი აზრით უძლიერესი შემადგენლობა იქნება. პირველად მივდივარ სომხეთში და აუცილებლად უნდა გავსინჯო ქაბაბი. აი ეგ არის ამ ვიდეოს გარდაუვალი ნაწილი. ჯერ ჭამა და მერე ფეხბურთი. მაქსიმუმ 7 საათში ალბათ თავისი ყველაფრით უკვე ერევანში ვიქნებით და კარგი აპარტამენტი, ასე ვთქვათ, ვიშოვეთ, სადაც 3 კაცი ვიქნებით. პირველი არის რომ ბინა უნდა ვნახოთ. დაახლოებით ფასებსაც რაღაცებსაც სადაგზა გეტყვით. ჭამის ნაწილსაც აუცილებლად გადავიღებთ, იმიტომ რომ სომხებს არაერთი გამორჩეული კერძი აქვს. ნახოთ იქ. ბევრი საინტერესო რაღაც იქნება ჩემი აზრით. გეგმა ეგ არის, რამენაირად 7 საათში უნდა ჩავიდეთ და დანარჩენს უკვე გზა ნახავთ რა. მოკლედ მოვედით სომხეთის საზღვართან, დაახლოებით საათნახევარი დაგვჭირდა. ეხლა რაც უნდა გავაკეთოთ ეგ არის რომ მე და როინი გადავალთ ფეხით, ჩაკო გადავა მანქანით და მაქსიმუმ ალბათ 20 წუთში შევხვდებით ერთმანეთს და გავაგრძელებთ ერევნისკენ გზას. პრობლემა იდეაში არ უნდა შეიქმნას. ვეცდები შეგნით რაღაც კადრები გადავიღო, რა პროცედურასაც გავივლით, თუ მოგცემს მაგის უფლება და ხო დანარჩენს უკვე სომხეთის საზღვრიდან გეტყვით. მოკლედ სომხეთში ვართ უკვე. საზღვარი განმოკვეთეთ ძალიან მარტივად, არავის არაფერი არ უკითხავს. პასპორტიც არ დაგვჭირები ესე გადა. პირადობით ძალიან მარტივად გამოვედით, აზერბაიჯანზე არაფერი არ უკითხავთ. დაზღვევა ვიყიდეთ, ფული გადავახორდავით და როინს ეხლა აქვს 112,000 დრამი. 112,000 დრამი აქვს როინს. შევით. და ხო დაზღვევა დაგვიჯდა 30 ლარი. ეს 100,000 თუ 112,000 იყო დაახლოებით 800 ლარი. ეხლა როინი არის ყველაზე მდიდარი ადამიანი ჩვენ შორის. ხო ეხლა რაც უნდა გავაკეთოთ, მაღაზიაში შევალთ, ბარემ საზღვართან უცებ რაც იყო. რაღაცებს ვიყიდეთ, ცოტა აზზე მოვიდეთ და მერე წავალთ უკვე ერევნისკენ. სომხური ნუგბარი მეგობრებო, ჩურჩხელა. 1000 დრამი დაგვიჯდა, სომხური ნუგბარი ჩურჩხელა ადგილობრივი. მოკლედ წავედით, ცოტა დაგვჭა, ნახევარი საათი გზა დაგვჭა და შევალთ ბოლო ერევანში ვიქნებით. 7 საათიანი მგზავრობის შემდეგ საბოლოოდ ჩამოვედით, ერევანში ვართ, მოვედით ჩვენს ბინასთან, სადაც უნდა შევიდეთ. ეხლა როინი მანქანას დააპარკინგებ, ჩვენ ჩანთებს შევიტან და თან განახებ სად მოვედით და სად რა იქირავა როინამ რა. აი მე არ გელოდით მოვძანდით. რაღაც ძალიან დიდი ბინა არის, ერთი საძინებელი აქეთ, მეორე საძინებელი აქეთ, ოღონდ ვართ ერთი დღით, არ ვიცი რა გვინდოდა. აქეთ ბისაღები არის და პლუს ჩემი საყვარელიც აქ არის. ჩემი საყვარელიც ადგილზე არის. სამზარეულოც ძალიან დიდი არის და შეგიძლია შეხვიდეთ. აქეთ მოსაწევის სივრცეც დაგვითმო, ქართველებიო ძალიან მიყვარხართ და რუსები გვეზიზღებაო თქვენსავითო რომ იცოდეთ ეგ ამბავი. ხედიც რა, მშვენიერი, ამიდიც მშვენიერი, სტადიონიც ახლოს არის. ეხლა გეგმა ეგ არის რომ ცოტას დავისვენებ და მე აქ არის რესტორანი გენაცვალე, მან წავალთ. მიუხედავად იმისა რომ რაღაც ქართული სახელი ქვია, არ არის ქართველების. სომხურ რაღაცებს დავაგემოვნებ და მე უკვე ნელ-ნელა სტადიონისკენ და კომაგებისკენ დავიძრებით რა. მოკლედ როგორც დაგკვირდით, დასვენების შემდეგ მოვედით რესტორან გენაცვალეში, რომელიც ქართულ სახელს ატარებს, თუმცა ესე რომ გავარკვიეთ, ქართველების არ არის ეს რესტორანი, სომხური რესტორანი არის. ქართული კერძები აქვს, თავიანთი ტრადიციული კერძები რა თქმა უნდა აქვს, ამიტომ შევიდეთ, ნახოთ, დავაგემოვნოთ, შევაფასოთ. მთელი დღე გვაქვს წინ მაჩამდე ჯერ კაი დრო. წავედით. მოკლედ სომხურს აგვიჟებთ ხა იმერულ ხაჭაპურს, შემწვარ ხინგალს, ქაბაბს, სალატს და
ადგილობრივი ნატახტარის ლიმონა წავიღებთ და ახლობით რაღაც ეგეთ. შემოგიერთებით, მოკლედ მანამდე რავი კადრებს გადავიღებთ და განახებთ როგორი რესტორანია ზოგადად. ხო, ეს კიდე ჩვენი თბილისი. მოკლედ, კაი ადგილი არის. ნახოთ, ჯერ საჭმელებს შევაფასებთ და საბოლოო ჯამში ბოლოს გაიგებთ ხირს თუ არა მეორედ მოსვლა, ამიტომ გვიყურეთ აუცილებლად ბოლომდე. ნიერი ხაბობია მინდა კიდე. თიდან 8. ხო რა. ეს შეიძლება. იმერული ხაჯაპურინა გავსინჯოთ ახლა. ცუდი არ არის ჩვენი ჭარელი კაცი სომხეთში იმერულ ხაჯაპურინა. ხო, ჩვენთან გაკეთებული ბევრად მირჩენია. ამას დავუწერ მე, ჭვიდს დავუწერ თან, იმიტომ რომ მე გიგოგიტიძის მუსიკას გვასმენინებენ და -1 მაგისტრის. მოვიდა ჩვენი შემწვარი ხინგალი აბა. მოვიდა და ხინგალი ზოგადად არ მიყვარს, მაგრამ სომხური ხინგალი ყოფილა სასწაული და ეხა გავსინჯავ. კარგად მოხვეულია აშკარად. უნდა კაი შემწვარი, კაია აშკარად. ჩემი არ არის რა ხინგალი. მე არ მიყვარს და შევაფასებ როინს დავუჯერეთ. ღირს თუ არა ხინგლის ჭამა. გემრიელია ძალიან. მოკლედ ძალიან ბევრი ვჭამეთ და ბევრი ჭამაში გამოდის ერთი იმერული ვჭამეთ. ხინკალი, ქაბაბი, სალათი, პური, რამდენიმე ლიმონადი. სავარაუდოდ რა თანხამოვა გადასახდელი ეგ მითხარი და მე ჩემ ვერსიაზე. სავარაუდოდ 100-120 ლარამდეა. რო შევაჯამოთ ჩვენი ჭამა 10-დან 8-ს დავუწერდი რა. ოკეი, მე სადღაც გონია რომ 125 ლარი მოვა სადღაც ლარში. რესტორანი ჯერ სახელი მომეწონა, გენაცვალე. მე მომსახურებაც გაიქონდათ, კერძები ხა გემონების ამბავია და მე საერთოდ ჯამში ალბათ 10-დან 9-ს დავუწერდი და ჩეკი რა. ყანწით არის და ეხლა ნახოთ მე ვაბობ 125 ლარს. აუთ შევცით საბედნიეროდ. მაგრა შევცდით და 16750 დრამი მოვიდა გადასახდელი. ხო. ეს დაახლოებით არის 100 ლარი. ხო, ნუ 112 მე შენ უფრო ახლოს იყავი. უფრო ახლოს ვიყავი. აი ეს ყანწი შენ სახლში წაიღეთ. მოკლედ, რავი, მადლობა ამ რესტორანს და ნუ გავალთ ისედაც ვეთქვით რა, კაი იყო. რაღაცა ჩინური სიგიჟე მოვიდა, მაგრამ აქ რა მანქანების დადის, მაგასთან შედარებით მართლა ბიზნეს კლასი არის. რესპუბლიკის მოედანზე მივდივართ, სადაც კომაგები იკრიბებიან და სადღაც 9-10 წუთს გვიწერს და მივალ და ნუ იქიდან უკვე კომაგები და მთელი ამბები სტადიონისკენ ვსვლელობა. მოკლედ, ბოლომდე საყურებელი არის ვიდეო, კიდევ ერთხელ გეუბნებით. სტადიონის ტერიტორიაზე ვიმყოფებით უკვე საკმაოდ მარტივად შემოვედით. ეს არის 15000-იანი სტადიონი. უამრავი ქართველი გულშემატკივარი არის მოსული. ხა მთავარია ჩვენი ადგილები ვიპოვოთ და ნუ გულშემატკივრად ნაკრებს ეხა დაგვრჩეთ. არჩენს რავი, ნახავთ კადრებსაც რა. ფედერაციები გადაწყდა არაფერს ფიფაში რატატორიას სასტრასის სპორტის ჩემპიონატი სპორტში ეთნიკურად გაიმართა.
სომხეთის ბოლო დღეს გადავწყვიტეთ, რომ კიდევ ტრადიციულ ლოკაციაზე მოვიდეთ. რუმანიანი წინდალი ქვია, არის სომხური ტრადიციული კერძები. კი. და პირველი ეფექტი ის არის, რომ აგერ სომხური ნატახტარი გვაქვს და მოვიგავ. გემო მონი ერთი და იგივეა. რაც გითხეს რომ უსლობნო ჭამოთ არის მწვადი, სომხეთში ყოფილა სასწაული მწვადიო და კახეთიო, თვითონ ქითარიანმა მითხრა რომ მწვადს შევჭამთ, ქაბაბს შევჭამთ, იმიტომ რომ გუშინ ძალიან მომეწონა. ხინკალი ოჯახური სახინგლეში ხინკალი აუცილებლად ჭამოთ და ეს რაღაცები ნუ იდეაში თვითონ მოგვიტანეს. მოკლედ დაველოდოთ კერძებს და ნახოთ რა. ქაბაბი მეორე. მეორე მოგაცაზე ვჭამ და მან ქაბაბი კაი აქვს მარტო. ეს იმას ჯობდა რა? სტანდარტულად რომ 10 ქულიანი რაღაცებით შევაფასოთ, ალბათ მასთან შედარებით 9 რა. ეს ძალიან კაია. საერთო ჯამში ცუდი არ იყო. ალბათ მაინც 10 და 8 რა. ეს და 8-ი. მე უნდა გამოვიცნო რამდენი მოვიდა თანხა. მე შემთხვევით თვალი გამექცე. აი ლოკაციიდან გამომდინარე, გონია რომ ცოტა ძვირი იქნება იმასთან შედარებით და. ის იყო 16500 და ეს რამდენი იქნება? რავი, ბევრს არ ვიტყვი, მაგრამ 22000. აბა 18700 მართლა? დიდი სხვაობაც არ ყოფილა. საერთო ჯამში რავი, თუ ერევანში მოხვდებით, ეგორი ლოკაცია რაც გაჩვენეთ, გირჩევთ რომ მოხვიდეთ და ჭამოთ. რეკომენდაციას უწევთ რა მოკლედ. სანამ ერევნიდან წავალთ და საქართველოში დავბრუნდებით, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ტურისტული ადგილი უნდა ვნახოთ და საბოლოოდ მანდ უკვე დავასრულოთ ვიდეოს. მოკლედ, ეს ვლოგი ამით დასრულდა. სომხეთის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ტურისტულ ნაწილში ვიმყოფებით. სავარაუდოდ უკანა გზას აღარ გადავიღებთ, იმიტომ რომ არაფერი არ იცვლება, ისევ იგივე ხრიოკი არის, რაც აქეთ გზაზე. მოკლედ, რავი, ერევანი შეაფასე. რა მოგეწონა, რატომ მოგეწონა და თუ მირჩევდი რომ მეორეჯერ მოვიდე. მოკლედ, რაც შეეხება უშინდელ დღეს, საკმაოდ ემოციური დღე იყო, კარგი დღე იყო. ჭამეთ, დავისვენეთ, მოედანზე წავედით. სასწაული თამაში ვნახეთ, თავისი გოლებით, დაბრუნდით სასტუმროში და ეხლა მეორე დღეს საშუალება გქონდა გამოსულიყავით ტურისტულ ადგილას, რომელსაც ქვია კასკადი. საკმაოდ ლამაზი ხედები იშლება და რავი, ერევანი ჩემი აზრით არ არის ცუდი ქალაქი. ცხოვრებაში ერთხელ მაინც უნდა ნახო ადამიანმა რა. ხო, ერთხელ ჩამოსასვლელად ჩემი აზრით ღირს და თუ რაღაც კიდე ეგეთი რაღაც ფეხბურთი ან მსგავსი რაღაც სპორტული მოვლენა არ დაემთხვა რის გამო ჩამოსვლა ღირს, ნუ ალბათ 1-10 წელი აღარ ჩამოვიდა მე. მოკლედ, ნაკრებსაც შეეხება ველოდით, იმიტომ რომ სომხეთზე ბევრად ძლიერები ვართ, ამ ეტაპზე მაინც საშინელება ხდება მართლა. ჩვენთან რო 90-იანები იყო, ეგ არის, აქეთ ცოტა არა უშავს, მაგრამ ბოლო პერიოდში ცერი კურსი აქვს, რომ დაახლოებით 10 წელში მგონია რომ საკმაოდ კარგად იქნებიან, ამიტომ 10 წელში ჩამოვალ რა, თუ რამე არ შეიცვალა მანამდე. მოკლედ, დასრულდა სომხური ვიაჟი, მეგობრებო. როგორც თავიდანვე ვიდეოში ვთქვით, რაღაც განსაკუთრებული მისიით მივდიოდით, ეგ იყო გამარჯვება უნდა მოგვიტანა და არის გამარჯვება. მოკლედ, ამბავი ეგ არის, პირველი ვლოგი გადავიღეთ, ყოველ შემთხვევაში ვიცარით, რომ ყველაფერი ჩაგვეტია ამ ვლოგში, იმედია საინტერესო არის, იმედია მოგეწონათ და თუ მოგეწონათ და გინდათ რომ მსგავსი რაღაცები გავაგრძელოთ და მეტ სტიმული გქონდეს, რა უნდა ვქნათ, რა თქმა უნდა, დავალაიქოთ, არხი გამოვიწეროთ, გავაზიაროთ და ვეცდებით ყოველ შემთხვევაში, რომ მსგავსი ან ოდნავ უკეთესები შემოგთავაზოთ ნელ-ნელა. მადლობა სომხეთს, მადლობა საქართველოს ნაკრებს, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.